მოგესალმებით, არის სამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები. მეტალინგვისტიკის საქმესთან დაკავშირებით მნიშვნელოვან განცხადებას აკეთებს, რომელიც ეხება ამ საქმის ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდის და ეტაპის, რომელიც არის საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში კომპანიის გაყალბებული წესდების ამოღებასთან მიმართული სასამართლო დავები. ჩვენ საზოგადოების ინფორმირებას ვახდენთ, ამ ნაწილში კომპანიის წინაშე არსებული სამართალწარმოების პროცესის თაობაზე და სურს საზოგადოებას მიმოწოდოთ ინფორმაცია, რომ საქმე ამჟამად განხილვის პროცესშია თბილისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში და საქმეს განიხილავს მოსამართლე ქალბატონი თია ძიმის ტარაშვილი. ჩვენ მეტალინვესტის წარმომადგენლებს მიგვაჩნია, რომ საქმეზე არსებობს პროცესუალური და სამართლებრივი წინაპირობა, რომელიც მიუთითებს მოსამართლის საქმიდან აცილების გარემოებებს. მე მინდა საზოგადოებას შევახსენო და მივაწოდო ინფორმაცია, რომ მოსამართლემ არ შეიძლება განხილოს საქმე ან მონაწილეობა მიიღოს საქმის განხილვაში, თუ ის პირდაპირ დაინტერესებულია საქმის შედეგით, ან თუ სხვა ისეთი გარემოება არსებობს, რომელიც ეჭვს იწვევს მის მიუკერძოებლობაში. ორგანიზაციამ შეისწავლა საქმის მასალები, 2018 წლის აგვისტოში გამოქვეყნდა სპეციალური კვლევა და ყურადღება მიიქცია იმ გარემოებამ, რომ საქართველოს ბანკსა და მეტალინვესტ შორის 2010 წლის 7 აპრილს დაიდო წინარე და ნასყიდობის ხელშეკრულებები, თუმცა კომპანიის მაშინდელი დირექტორი უფლებამოსილი არ იყო მოიხდინა კომპანიის უძრავი ქონებების გასხვისება. ამის მიუხედავად, ამის შესაძლებლობას კომპანიის მაშინდელ დირექტორს არაძლევდა სპეციალური შეზღუდვა, კერძოდ მეწარმეთა და არამეწარმეთა არაკომერციული იურიდიული პირების რეესტრის მონაცემებით მაშინდელ დირექტორს საზოგადოების წესდების ჩანაწერის თანახმად გააჩნდა ხელმძღვანელობაზე შეზღუდული უფლებამოსილება და ქონების გასხვისება აკრძალული ჰქონდა. ამის მიუხედავად საქართველოს ბანკმა კომპანიის ქონების განკუთვნებაში რეგისტრაცია მაინც მოახერხა, მაინც განახორციელა, თუმცა მოგვიანებით 2012 წლის ივნისში. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ საქმის მასალებით იკვეთება შემდეგი: საქართველოს ბანკის შესაბამისმა თანამდებობის პირებმა რეესტრის სააგენტოს წარუდგინეს უთარიღო სანოტარო წესით დამოწმებული კომპანიის ეგრეთ წოდებული წესდება, სადაც შეცვლილი იქნა ქონების გასხვისების შეზღუდვის შესახებ მანამდე არსებული ჩანაწერის რედაქცია ისეთი ფორმით, რომ მისი ხელმძღვანელისგან თითქოს და საზოგადოების ქონების გასხვისება არ იზღუდებოდა. რეესტრის სააგენტომ საქართველოს ბანკს დაუმტკიცა სადაო ქონებები, ხოლო მოგვიანებით კომპანიის მიმართვის გარეშე მოახდინა წესდებით განსაზღვრული შეზღუდვის თვითნებური გაუქმება. დღემდე სააგენტო არ ახდენს კომპანიის არაუფლებამოსილი წესდების ბაზიდან ამოღებას, რაც გახდა დავის სასამართლო წესით დაწყების საფუძველი. და სწორედ ამ ფაქტიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ საუბარია კომპანიის მილიონზე მეტ ქონებასთან მიმართებით, რომლის მესაკუთრე დღესდღეობით არის საქართველოს ბანკი, და შესაბამისად ამ გარიგებებთან დაკავშირებით ასევე მიმდინარეობს სხვა სამოქალაქო სამართალწარმოება. დღეს კომპანიის მთავარი იურიდიული ინტერესი წარმოადგენს, რომ საჯარო რეესტრის ეროვნულმა სააგენტომ განახორციელოს მოქმედება და ბაზიდან ამოიღოს ეგრეთ წოდებული ყალბი წესდება. ჩვენ გვაქვს შემთხვევა, როდესაც პირველად ალბათ პრაქტიკული თვალსაზრისით საქართველოს სინამდვილიდან გამომდინარე საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია კომპანიის როგორც ნამდვილი წესდება, ასევე არაიურიდიული ძალის მქონე წესდება და ყველა გარიგება სამწუხაროდ, რომელიც ამჟამად ხორციელდება, ეფუძნება მხოლოდ გაყალბებული წესდების პრინციპებს და კომპანიის მესვეურები უკვე 2012 წლიდან დღემდე ამაოდ ითხოვს სასამართლო ძალით
ამ წესდების რეესტრის ბაზიდან ამოღებას. ჩვენი მთავარი პრეტენზია სასამართლოს მიმართ მდგომარეობის შემდეგში, რომ კომპანიამ 2014 წელს მნიშვნელოვანი წარმატებას მიაღწია წესდების რეესტრიდან ამოღებასთან დაკავშირებით, პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც კომპანიის სასარგებლო აღმოჩნდა, მხარემ გაასაჩივრა სააპელაციო წესი, რომლის განხილველი მოსამართლეც გახდა თია ძიმისტარაშვილი და შესაბამისად თია ძიმისტარაშვილმა, რომლის კვალიფიკაციაშიც კომპანიის მესოურები ეშვს არ შეიტანს, მაგრამ მიიღო სრულიად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება და პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება გააუქმა. აღნიშნული გადაწყვეტილება, ანუ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც თია ძიმისტარაშვილმა მიიღო, განუხილველი დატოვა საკასაციო საჩივრის პირობებში საქართველოს უზენაესმა სასამართლომ. შეიქმნა მნიშვნელოვანი ვაკუუმი, როდესაც სასამართლოებმა ფაქტობრივად არ განიხილეს აღნიშნული საქმე და კვლავ რეესტრის პასუხისმგებლობის საკითხად დაისახეს წესდების, გაყალბებული წესდების ბაზიდან ამოღების ვალდებულება. თუმცა რეესტრმა არ მოახდინა აღნიშნული ვალდებულების კეთილსინდისიერად შესრულება, შესაბამისად კომპანია იძულებული გახდა ხელთავიდან მიემართა ახალი სასარჩელო მოთხოვნებით სასამართლოსთვის, მაგრამ პირველი ინსტანციის სასამართლომ, რომელმაც გადაწყვეტილება 2018 წლის 30 მარტს მიიღო, კომპანიის სასარჩელო მოთხოვნა არ დააკმაყოფილა და მიუთითა, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით უკვე არსებობდა სასამართლოების ერთხელ მიღებული მსჯელობა. კომპანიამ გაასაჩივრა აღნიშნული გადაწყვეტილება სააპელაციო წესით და ჩვენ და სამწუხაროდ საქმე კვლავ ახალი დავის პირობებში დაეწერა მოსამართლე თია ძიმისტარაშვილს. მხარემ სასამართლოს მეშვეობით უკვე ოფიციალური წერილობითი ფორმით მიმართა თია ძიმისტარაშვილს საქმიდან აცილების შუამდგომლობის მოთხოვნით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ კომპანია მოითხოვს წესდების გაყალბების საქმე განიხილოს დამოუკიდებელმა, ნეიტრალურმა და მეტალინვესტის საქმესთან შეხებლობაში არ მყოფმა იმ მოსამართლეებმა, რომლებსაც ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით, რომ პროფესიულ წრეებში გააჩნიათ აბსოლუტურად სხვა მოსაზრება, შესაბამისად მოსამართლე ვერ იქნება ვერც კეთილსინდისიერი და ვერც დამოუკიდებელი და ვერც მიუკერძოებელი მეტალინვესტის ამ საქმის განხილვასთან დაკავშირებით, რასაც კანონი თია ძიმისტარაშვილს პირდაპირ უკრძალავს და მე შესავალში აღვნიშნე ის ნორმა, რომლითაც მოსამართლემ არ შეიძლება განიხილოს საქმე, რომელსაც უკვე ჰქონდა შემხებლობა აღნიშნული საქმის გადაწყვეტასთან დაკავშირებით, არათუ განხილვასთან, გადაწყვეტასთან დაკავშირებით და მისმა წარსულმა გადაწყვეტილებამ თავდაყირა დააყენა კომპანიის სამოქალაქო სტაბილურობა და დღეს გვაქვს შემთხვევა, როდესაც საჯარო რეესტრს ერთი მხრივ გააჩნია კომპანიის ოფიციალური წესდება და სადაო არაიურიდიული ძალის მქონე წესდება, რომელიც საქართველოს ბანკის მაშინდელმა მესვეურმა სამწუხაროდ გააყალბა და რეესტრი შეიყვანა შეცდომაში და ამასთან დაკავშირებით საქართველოს მთავარი პროკურატურა აგრძელებს საგამოძიებო მოქმედებებს. შესაბამისად ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ამ საქმეზე ხვალინდელი სხდომის წინ, სადაც მოსამართლე თია ძიმისტარაშვილი ეგრეთ წოდებული წესდების საქმის განიხილავს, მიიღოს საქმიდან აცილების გადაწყვეტილება, შუამდგომლობა, როგორც მოგახსენეთ, უკვე შესულია სააპელაციო სასამართლოში და საქმე გადაეცეს ნეიტრალურ დამოუკიდებელ მოსამართლეს, რომელიც ამ პრობლემატიკასთან დაკავშირებით გამოთქვამს მიუკერძოებელ, სხვა და განსხვავებულ მოსაზრებას და ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ გვექნება შესაძლებლობა, რომ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოდან, რომელიც ჩვენთვის გაუკვეველი მიზეზებიდან გამომდინარე, არ ახდენს გაყალბებული წესდების, კომპანიის გაყალბებული წესდების რეესტრიდან ამოღებას, რომ მხარემ, ანუ მეტალინვესტმა, ბიზნესმა, რომელიც ისედაც დაზარალდა, მიიღოს თავისუფალი მართლმსაჯულება, თავისუფალი მოსამართლის და თავისუფალი გადაწყვეტილების პირობებში. სწორედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი გზავნილი სასამართლოს მიმართ და იმედი მაქვს, რომ თია ძიმისტარაშვილი ხვალინდელ სხდომაზე მიიღებს საქმიდან
აცილების გადაწყვეტილებას. ბატონო არჩილ, რამდენად დამოუკიდებელია მოსამართლე თქვენი აზრით და თქვენ რა არის თქვა რაღაცა ან პლანური გარიგება ან თქვა ბანკთან შეთანხმებით მიღებული გადაწყვეტილება რა შეიძლება იყოს ეს საქმე? რამდენად ობიექტურია მოსამართლე? ობიექტური არ არის მოსამართლე და შესაბამისად სწორედ მისი ობიექტურობის კრიტიკა არის ჩვენთვის დღეს პრიორიტეტი, რადგანაც სწორედ მედიის საშუალებით და საზოგადოების ინფორმირების თვალსაზრისით ჩვენ მოვითხოვოს სწრაფი მართლმსაჯულება, ის რომ ობიექტური არ არის მოსამართლე, ეს გამოჩნდა იმ მსჯელობაში და გადაწყვეტილების დასაბუთებაში, რომელიც ერთი მხრივ საჯარო რეესტრს უტოვებს თვითნებური მოქმედებების შესაძლებლობას და არაძლევს სამართლებრივ საშუალებას, რომ გაყალბებული წესდება მოხდეს საქმიდან ბაზიდან ამოღება, ხოლო მისი გადაწყვეტილება პირდაპირ ემსახურება საქართველოს ბანკის ინტერესებს, რომ ვიდრე ის წესდება საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს ელექტრონულ მონაცემთა ბაზაში იარსებებს, საქართველოს ბანკს ექნება მუდმივად იურიდიული საფუძველი, რომ გაამართლოს ამ წესდების საფუძველზე ის გარიგებები, რომელიც მილიონზე მეტ ლარს შეადგენს და იმქონებებს ხება, რომელიც მეტალ ინვესტის საკუთრებაში იყო. შესაბამისად, მოსამართლის ეს გადაწყვეტილება და სხვათა შორის მოსამართლემ შეცვალა, როგორც გითხარით, პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც მეტალ ინვესტის სასარგებლოდ იქნა წესდების ამოღებასთან დაკავშირებით, პირდაპირ აძლიერებს საქართველოს ბანკის ინტერესებს. საქართველოს ბანკი სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართებით სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ არის მნიშვნელოვანი მოთამაშე და შესაბამისად გარკვეულწილად აღნიშნული საქმე, რადგანაც ეხება არაჩვეულებრივ გარიგებებს, არამედ მსხვილი საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მიერ მხარდაჭერილ ბიზნეს Metal Invest, რომელიც საქართველოში ერთადერთი აწარმოებდა სამშენებლო პროდუქტს, მოცემულ შემთხვევაში თუ წესდება იქნება ამოღებული რეესტრიდან, მაშინ HQ-ში დგება და სასამართლოში უფრო მეტი მტკიცების შესაძლებლობა რჩება გარიგებების ბათილობასთან დაკავშირებით და გარიგებების ბათილობა ავტომატურად იწვევს იმ კომპენსაციის მოთხოვნის უპირობო საშუალებას, რომელიც Metal Invest საქართველოს ბანკის მიმართ შეიძლება წარმოიშვას. ამ კონტექსში არის მნიშვნელოვანი, როგორ იქცევა სასამართლო, როგორ იქცევა მოსამართლე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ შესაძლებელია, როგორც სასამართლოს შიგნით, ასევე საქართველოს ბანკის გარკვეული გავლენებით არსებობდეს ეს ეჭვი, რომ მოსამართლე ამიტომაც არის რაღაცნაირად კავშირში ამ საკითხებთან მიმართებით და ის მას არ შესწევს ძალა მიიღოს დამოუკიდებელი და თავისუფალი გადაწყვეტილება. ჩვენ ვითხოვთ, რომ თიაძიმის ტარაშვილი, რომლის კვალიფიკაციასაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ეჭქვეს პროფესიული წრეები მოცემული საქმის განხილვის თვალსაზრისით არ აყენებს, მაგრამ მისი დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა ნამდვილად არის უნდობლობის საფუძველი და ჩვენ არ გსურს ეს დავა ხელთავიდან განიხილოს თიაძიმის ტარაშვილმა, რომ და ამით მანვე უნდა გააქარწყლოს ის ბრალდებები, რომ შესაძლებელია გამოხატავდეს მოსამართლეთა გარკვეული ჯგუფის დავალებას ან საქართველოს ბანკის ინტერესებს და მივცეთ შესაძლებლობა სხვა მოსამართლეს, რომელიც ამ საქმეზე მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება სხვა განხილვის და შეფასების საგანი. მადლობთ.